Sakartvelo 34 Mart აღნიშნავს ძირად გამსახურდიას დაბადების დღეს. Sakartvelos დამოუკიდებლობის დღეს. დღევანდელი დღე დიდი მნიშვნელობისაა წალენჯიხელი მოსახლეობისათვის. დღეს გახლავთ მამა რომანოსის ზეციურ საქართველოში დამკვიდრების დღე. Სწორედ დღევანდელ დღეს ჩატარდა გამოფენა, რომელიც მიეძღვნა ზვიად გამსახურდიასა და მამა რომანოსის ხსოვნას. გამოფენის ავტორი გახლავთ ჩვენი რაიონის მკვიდრი, უნიჭიერესი მხატვარი ბატონი ვალერი ტოტო მიქავა. Უბადლო ოსტატი. Მისი ნამუშევრების სტილი გახლავთ ენკაუსტიკა, რომელსაც მსოფლიოში სულ 6 ხელოვანი ფლობს.
გამოფენა აკურთხა მეუფე გერასიმემ. გამოფენა გაგრძელდება ერთი კვირა. Ეს იყო სანთელი, დიდი სანთელი, რამაც ძალიან ძიხის.
Aram zalgat sağa kuluz. Mem konda vermiyor ama siz marşı mekhibar. Bu sefer nahtedi. Bu var zahir abisi, ne ar minakhiye. Ve minakhiye kuluz, hat hepsi tu minakhiye miskavsela. Da tkez misi amagli bizdir. Ne ar mutlarsa ormosi smarı. Ormosi smarı ve şu ulebri vadami. Aşil da ormosi ukmarı da uçak. Nama roman ozit. Nama roman ozit amagli bizdir. Ya tkez. Ve beda olmaz. Doğan bulsak mevke gerasını çandı var. Çandılı bir sebebi. Gülüyorsun. Armağazını duruyorum. Akram. Fiyal uğrat. Ne asım ver. Ne çemse az kamu uçak kaldı. Şimdi kalacak. Ne bedniyeri var. Ondan bir onu dağıtsam. Onda asıtı yaklı uçuyordu. Ne de akıl bir tozda akıl. Selim adı aşırı bir. Nama romanızı. Takıp evvela dur gavitsanın. Nama romanızı kamik bir de gidesu. Ay. Beygret oldu bu. Bu peçi. Restoranşı muşağıdı. Ona skafs oldu. Kostal var. Kasnobis mere, kamik ve daru hasetip atil sani katsız uru şehit ve muşaldız restoraj. Da makla siz çoda hani muşalmaz, yigde mere ay kısa gam bu iseti kısa, romelvaz niyi kuana mama romanızı katsmende. Atura trahat mama romanızı katsmende ilis avida, am sorumda, am çutu soplida. Hamdenat, kız, Oto Nikolaum çünkü anne babamın Valerim, ayız kamufena susta Yugosma, am Taris, am İşnovan Fes, Yugosma, adam suyarın acı kurdiyes daha da büyük kes. Ayız kamufena münde kasmada kamal çıkadı. Sıtlak çıkadı olsa hem gönül, ne uke, nasıl ne kulu sıkıldı çünkü bir sıtlak çıkadı olsa adam Yugos var aslında. Ve zaten ben işlevani dreğer, robot tüketici, robot kendi üretene bak. Kavam, kavam diye ben usman kamotena, şesan işine bir kamotena, eser ne var, aslında seni, şesan işte bir adam yanlış, mama roman olmuş, aslında samarlı bir stres, satanat, kedi yaron olikmiyor, işte adam sakınmıyor, daha deli stres. Ragat simboluri ragat sahteba, amdrebşi, sulcim da kadar uğrabli da tres ragat neyrat kamoida, eser ragat şandobliği ragat saharis. Mama Romanozi işiyatia, şeti adam yani rogori tisi, fit nastavlim kudeli romel mas haseti sikvaru, haseti autoriteti şefaseba da imsakura yas işiyatat tu kotila amkarnı. Ես ինչ դասն եմ ես հեմատ դամ քիչ այնտեղի խալքի մոլիդա քերի սակարթելոդան ռայոներիդան ես սիվորա հասալցարի սալցարի ռան ես մատրոս տայն սախորան ման քավիշի քետի շոբիլերի քավիշի ռաս սալցարի ադամյանոց հարած մտալարիա ես Սիգետի սատիս, սիմատի սատիս, աս ամես գիտեված, դա ես ուկ եմ պելում ասակատելոն իծ իսիս, դա իծ իսիս հեսատ, ամաստան իս իկո կանոնի երեգիս մոմխր է, ես ես թամաշով դա ռոլս, միս ստադվիսի կարուլիս, չես ախեմ դա մե արվիտ եղած նելիա, մրաղած կատվից ուտեպշի, իրապարակո ադամիան ձե, տրովնեված է, մամա ռոմանոս է ստրուխոպիլած, մե երդի պատարա գեկսի ինգուզգենի մամա ռոմանոսի շտողնած, դա մինդա ես շատ ավիկիտված. Սիկետի սանտլադ իծուադի, մամա ռոմանոս չիկովաված նաթե� Սիկետես թես դա ամքըքնատ տկենի լոցվադա վետրեպա, դա բիջեպտի խմերտկացի ծիրզվել լակադիս մշվենեպա, ուկե թուրթադա ուղթոթա թունց պևրջը ծիրի դակցամես, գուլի Սիկետետ գիտրթոդա սիմատիսատիս նացամես, խենի ար� Սուզ ես խեբոդա մալամոտ, սեցի որ սակարթելոշից լոչել ադու խավդ ես մամա։
ძნელი იყო მამა რომანოსი, ხალხს ნახევარი საათი, ნახევარი საათი შეიძლება და ხუთი ჩელომიანი. ამდენად ეს დასაწყისია, ერთერული მამა რომანოსი საათი, არის იდეა, ის ჩემი იდეა არ გახლავთ. Çünkü ne bulmuş, ne bulmuş, desus, idea, anu, çeynat, kamu içi, misi çoğulları, misi şamokunu bulmuş, bak, istedi, ne alısı, usuzlar. Yapak, bir de bunda bir sus, adım da arayıp, son kapı. Sokrağın elinde, masa kutuğunu diye, kapı diye, istoriyo yaşı. Ama siz simbolu uyuyalım, samavde biz de dayım, kuam, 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 არის თავი დონა მამა რომანოზი გახდა საკუთარულა ჩიროლება მასთან ახლო ურთიერთობა მქონდა კარგოძილა იმის შემდეგ არიან ახლო ურთიერთობა განვითარდა მაგრამ მიხედეთ ეკლესიას და რაღაც სარესავრაციო სამუშაოებისთვის პატარათან გადავუყავით და მისი განსაკუთრებულობა გამოიხატა თუნდაც იმ დღეს არ ამგონია რომ მე არავის იმად არ ვამბობ მაგრამ ისეთი პატივი მიეღოთ ინვესტის როგორიც თერმა ქვეყანამ და მათ შორის წარინიშნა მიიღო მამა რომანოს ეს თავისთავად არ მოდის ეს მისი პიროვნებისა და მისი სულის დაფასება და კიდევ ერთხელ მინდა მიიღოს საბოლოო ფასტორებს მე უკვე რას მეთქვენ ესეთ ფიგურას სამსახურებმა ათქმია პოპა და მადლობა ბატონ ვალერ ნიკოლას მე ფოტო საკუთრებულად რომ მანასე უანგაროდ და ნაპირას მიუღმა ეს გამოფენა და ვთხოვდი აქ ამ წესაზრდელებას განსაკუთრებით პედაგოგებს რომ ეს გამოფენა დაათვალიეროს ყველა მოსწავლემ ყველა ბავშვმა და თავისებურად ეს იქნება თითოეულისათვის რადგანაც სულიერი ამაღლებისათვის საწინდარი რადგანაც ფაქტია რომ ეს ნეობრიობა თანდათან რეგრესისკენ მიდის ეს უნდა ვაღიაროთ და კიდევ ერთხელ უნდა მოუწოდოთ ჩვენს თაობას რომ გადაუწყდა სულიერადას ნეობრიობა უნდა დადგეს პირველ რიგში კიდევ ერთხელ მადლობა ორგანიზაციის ორგანიზატორებს და კიდევ ერთხელ მასალურ ორგანიზატორებს მე ხომ მეცადა მეუხერხულება ვარ ეს ჩემ მოსაცნობარი გახალხო და მე მინდა ერთი 30-ოდე წლის ნამდვილი დრო შეგახსენო მე საუბრობდი აკადემიაში და ვერო ჩამოვდიოდი რაღაცნაირად ვიცნობდი რომ მოწეწებით მეყურებდა როგორც აკადემიის სტუდენტი ახლა აკადემიის სტუდენტი ვიარა აკადემიაში რო ასწავლის ის ხომ მოძერ მოწეწებით უნდა ვეპროვოდე ბატონო თორე ასწავლის აკადემიაში ასწავლის უძველეს ევკაუსტიკას. ეს უძველესი ხაწერა, ბეწერა, უძველესი, რომელიც ერთადერთია დღეს თუ საქართველოს. ამერა ბატონო? სოფიოში 6-ია. ხო, სულ ნუგან კარნახობენ, რომ სოფიოში სულ 6-ია და მათ შორის გახლავთ ბატონი ვალერი ბიქავ. ახლა ეს არის ეს ორიგინალი ვალერის შემოქმედება არ გახლავთ ეს არის კოპიოები რასაც განხედავთ მაგრამ ვალერის შემოქმედება მეორე მხარეს ვიდაპირე მხარეს და იქაც ჩანს ვალერის გარაჩეულიური ნიჭი ეს ბატონ ვალერი გახლავთ საქართველოს ერთ-ერთი ნიჭიერი რობინი მხატვარი და ნებისმიერი ჩალენჯი ხარ ну ვალერი უნდა ვამაყობ მე ვამაყობ მე რაღაცად ვალერის გამოქენას გავხსენ მე ვალერის გვერდი თავარ და მე ვალერის უფროსი მეგობარი ვარ კიდე სანამ მე უფერ გავერასებს გადავცემდე ცოტა სხვა არსს ვირმეს გამოდი ვასი მთხოვდა რომ ბატონო თარიო ბატონებო მოგესალმებით ცოტას საქართველოს სამწუხო ეკლესიის სახელით სრულის პოლისგან მინდა ყველას მიულოცოთ ლევანდელებო იცით რომ ეს განსაკუთრებულ თავებთან არის დაკავშირებული ეს დღე დიდი მადლობა მოუხატოთ ბატონ ვალერის რამეთ ამ დღეს მოინდომა რომ გახსნილიყო ეს გამოფენა რომელიც მართლაც რამეთ ძალიან ძნელი არის ენიტიმის გამოთქმა რასაც გული გძნობს აქ ითქვა რომ ეს არის ერთ-ერთი უძველესი მეთოდი ხატწერისა აქ ალბათონა შეგვახსენა რომ სოფლიოში მხოლოდ 6 პიროვნება მუშაობს ამ ფორმით ამ ხერხით ამიტომ ეს არის ძალიან რთული რაც
ძალიან დიდ შრომატევად სახეობასთან არის დაკავშირებული. მაგრამ ხატი თვითონ მოიხსენებათ, ეს არის სახე იმ წმინდანისა, ვის წინაშე ჩვენ ლოცულობთ. ხატი ეს არის სახე ღვთისა, მშობელისა, წმინდანებისა, რომლებიც აი ამ დაფაზე არიან გამოსახულები და უდიდეს პასუხისმგებლობას ანიჭებს ადამიანს, რომელიც ამ საქმიანობას იწყებს. უდიდეს პასუხისმგებლობას ანიჭებს ადამიანს, რომელიც ეს ხატები საუკუნეების განმავლობაში უნდა იყოს ტაძრებში, მონასტრებში, ოჯახებში, რათა მათ წინაშე ადამიანებმა აღავლინა ლოცვა, დაათონ სამფელი, პირჯვარი გადაიწერონ და ამ ხატებისაგანმა მარლი, წყალობა და კურნება მიიღო. ჩვენ აქ საუბრობდით ბატონ ვალერისთან ერთად და იმდენად ჩემთვის ეს ფაქტაც რომ სასიხარულოა, რომ აი პიროვნება, რომელიც ჩვენი კუთხიდან არის, ამ ქალაქიდან არის, ასეთ წარმატებას მიაღწია, რომ აი გამოითქვა ასეთი აზრი, რომ ეს გამოფენა მოეწყოს ზუგდიდში, თბილისში და სხვადასხვა ქალაქებში, რომ ნახოთ ჩვენი ქვეყნის შვილებმა, რომ როგორი სულიერება არის საქართველოში. საქართველოში არასდროს არ მოკდება სულიერება. საქართველოში ეს ისეთი საგანძური არის, რასაც აი დღეს ხედავ ჩვენ თვალნათლივ, რამე თუ ყველა ადამიანმა უნდა იცოდეს, რომ ის დიდი მადლი, რომელიც ჩვენს ქვეყანას, ყველა წმინდა ღვთისმშობლის წილხვად ქვეყანას არ ბუნა უფალმა, ეს საუკუნებიდან საუკუნებში გადაეცემოდა და არა მარტო წარსული იამაყებს ქართველი ადამიანი, არამედ დღევანდელი დღით და ასევე მომავლისთვის. აი განსახიერება ამ გამოფენისა კიდევ ერთხელ იმედს გვიცახავს ჩვენ იმისათვის, რომ ამ ძალიან რთულ, ძალიან შრომატევად, ამ მეტად საპასუხისმგებლო საქმიანობას შემდგომში უკვე ახალგაზრდების მოეკიდებიან. აი ბატონო ვალერი ბძანა, რომ აკადემიაში, სადაც იგი ასწავლის, იქ ახალგაზრდები მათთან ერთად სწავლობენ აი ამ ტრადიციულ, ქართულ ტრადიციულ ხელოვნებას, რასაც ქვია ასეთი ხატების შექმნა, ასეთი სიწმინდეების შექმნა. ადადებისათვის, რომელსაც თქვენ იშეთ, ეს არ კეთდება მარტო ბატონი ვალერისთვის. ეს ხატები, ეს საოცარი ნიმუშები მართლაც არის საგანძური სულიად საქართველოს. ეს არის ჩვენი ქვეყნის საგანძური, რამე თუ ამითი ნებისმიერ ერ შეუძლია იამაყოს, ამითი ნებისმიერ ერ შეუძლია იტრაბახოს იმითი, რომ როგორი სულიერება არის ქვეყანაში და როგორი სულიერება და დიდი საგანძური დევს ამ მცირე, მაგრამ ამ დიდ და ნიჭიერ ქვეყანაში. ეს დღევანდელი დღე კიდევ ერთხელ მინდა გავამეორო, რომ არის განსაკუთრებული, არის მნიშვნელოვანი იმითი, რომ ჩვენი პრეზიდენტი, საქართველოს პრეზიდენტის ბატონ ფსიად განსახურდიას დაბადების დღეა და მე-ორმოცი დღეარი მამა რომანოზის გარდაცვალებიდან აქ სწორი ითქვა და მეც მეთანხმები, ეს არ არის გლოვის დღე, არამედ ეს არის მისი ამაღლების დღე. წმინდა წერილში წერია ასეთი სიტყვები და აღვამაღლო ჩეული ერისაგან ჩემის. აი უფალმა ასე გამოირჩია მამა რომანოზი წალენჯიხელებიდან და ყველანი ვიყავით მოსწრები მისი დამზალვისა, თუ როგორი იყო თურმე მისი ამაღლები. მართლაც საოცარი იყო, მე აი არ შემილია არ თქვა და საოცარი იყო შეგრძნება იმისა, რომ ნაკადი აწყდებოდა ხალხის. ეს იქნებოდა წალენჯიხა, ზუგდიდი, თუ საქართველოს სხვადასხვა კუთხიდან ძალიან ბევრი ადამიანი ჩამოვიდა მამა რომანოზის გასაცილებლად და მეწმუნეთ, რომ ძალიან ბევრი ვერ ჩამოვიდა, მაგრამ მათ იქ დაანთეს სამთლები, იქ ილოცეს მამა რომანოზის სულის მოსაგონებლად და მოსახსენებლად და იცით, რომ ქრისტიანი ადამიანებისათვის სული არის უკვდავი. აი დღესაც მე დარწმუნებული ვარ იმაში, რომ მამა რომანოზი აი ამ გამოფენით ხარობს, ამ დღევანდელი დღით ხარობს და იგი უფალთან ერთად არის და იქედან გვეწევა ჩვენ ლოცვით და თავისი განსაკუთრებული სითბოდიდეს სიყვარულით, რომელიც მას არის მთელი თავის ცხოვრებაში ჰქონდა წესად, რომ ყოფილიყო ღმერთის მოსიყვარულე და ყოფილიყო მოყვასის მოსიყვარულე. აი ამ ცნებების მატარებელი, ცნებებისა, რომელსაც მართლაც ადამიანს ამაღლებამდე მიყვარს. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მილოცავთ ყველას მეუბნებ დღეს და როგორც იქვა გაოფენა გახსნილ თარიმ გამოცხადებული, კიდევ ერთხელ ბატონ ვალერის სტატუსის გუფით დიდ მადლობას და მიბედოვნეთ, რომ ეს გამოფენა ისევ ერთხელ ვიმეორებ, რომ სხვადასხვა ქალაქებში ჩატარდება და ისეთივე დიდი გამოწვევრება და მოწონება იქნება, როგორც ეს ამ ჩვენს ქალაქში. აღმასი მადლობა. აბა, ეს მოსულია ბატონ სვიათ განსახურდიას მეორე ხალხარ მანანა არსებობს.
Ağustos'un çoğunluğu günü. Սիրպասոց ալենջի խերև, յուխեդաված հենց թավզ է դատրիալևուլի ու վեդուրևիսա, դատ էրոյիսա, կեն շեր ձելիտ կուլիտ գետ արևինած սամշով լոզդած վիազյան սախուրդի ասիղարում, շեր ձելիտ կագե մարդ լեպինած միսի սիտքել ուդիդեսի մոտվինևիս ադասի խար ուրիս մագալիտ։ Մոզղարի ռոմելից խովերթիս լոսվեպշի իխսեն եվ դա զվիատ գամսախուրդի ազդան կանոնի երխեի սուպլևաս։ Իսրոմ արմոելո դա առավիս գան ատիվս ադա դիդևաս։ Մ իմ դավուգից խարից ուտեպիսատույս ռոմերից թան հեղդա չեմ սարենջի խաշի խովնաս, սարենջի խելեբո, գիլոցավ տոզատեմց մետ մարդ, սույատ գամսախուրդի ես դավադեպիս տղես, դամուկի դեպլովիս աղդգենից տղես, գիլոցատ Սակարդվելոս իխսնիս միսի սաղկետեսոս շվիլեմի թավդա դեպուլնի դա թավգանցիրուլնի, թխես Սակարդվելովուն դա դայրազմոս էրիս լիսատիս, միսի սուլի զավորձնի էվիսատիս, կանոնի էրի խայիսուպլեմի զաղդգենիսատիս, կավում Ես կանութենի արգարտես է գուլակայց, ես կարտեսիտա կանութենա իրդոպիտ շխատեպիս կանութենա, որ մանարումանազիս ուկ ասակոպատ կոտիմիտով է։ Իդիմազորով ինդը բատանդարիոս մաղսանը տարագումիսույս մետաս Ակվարոշի է շեսրուլ է բուլի։ Կամը պենազ է միսմեր շեկմիլի մարդմադի դեպուրի խատեց։